ჩვენ კიდევ ერთი თამაში როგორც დაკვირდით, ამ თამაშს ქვია ნანუკა უცხოელის ჰანგები, ხო ნიკო? ამ შემთხვევაში დანიშის. მოკლედ, დანიშის ყურსასმენებში გაჟღერდება ჩვენი ქართული სიმღერა. დანიში შეეცდება რამენაირად გადმოგვცეს ეს სიმღერა და ჩვენ უნდა გამოვიცნოთ დასწრებაზე. მაშ ასე დავიწყოთ მეგობრებო. გავუშვით დანიშის ყურსასმენებში სიმღერა. თავიდან მეგონა ის ახაიდა, ახაიდუ დურხანი. დააჭირე ეგ არის. არა. დაპატა დაპატა და. მოდი მოვისმინოთ. მოდი მოვისმინოთ, მოდი ვერ გამოვიცანით. არა მაქვს ვერსია. გავაჟღეროთ თუ შეიძლება ხმამ. შეიძლება მოვისმინოთ და ეს ქულა დავთმოთ. კი, კი. არა, ეგრე იმღერა ზუსტად. მე არა გამგეროდა. ბრავო, ბრავო. დანი, წალსახად. ჩვენ გვაპატიე. ნამდვილ ლოტბარად ჩვენ გვაპატიე. დაი და შემდეგი თუ შეიძლება. ნახოთ აბა. რაღაც კომპოზიცია. გამოძინძინაბედება წაბიზა. ეგ არის სახე. რა, რა? რა არის? რა რა ლამაზად ჩამოთოვა ბარდნისცა. აუ, ყოჩო გამოდი რა ლამაზად ნა ნა ნა. ხო. მართლა ეგ არის? აუ, ბრავო! თოვლი იმაში ვარ, თოვლი იმაში. ყოჩა. დანიშმა მე სმენა მაჩუქა. ოღონდ როგორც მღერის ისეთი სმენა მაჩუქა. ხო და მე მგონი დანიშმა მისი გამოცნობის უნარი მაჩუქა. მე მგონი ეგრე თუ გამოიცნობ ამას. აბა შემდეგი თუ შეიძლება შემდეგი. ნა თენდება გავიგეთ, ხო. ნა თენდება. ნა დარბაზში ვიღაცამ გამოიცნო. კარნახს არა ვარ. ხო, არის არა. ნა ნა რამე სიტყვა, სიტყვა. თენდება. ეს ეს ესა და აა, დაიბადა. ესა მესა ესა მესა ეს რა მაგარი იქნება. ესა მესა ესა მესა. ხო? ეგ არის, ეგ არის. ეგ არის. რატი და მაკარი ხო? ნანუკა მოიტანა ერთი ქულა არის. ერთი თუ შეიძლება ძალიან ანუ დაიძაბა რაღაცა ბრძოლა. საახალწლო თემატიკა აქვს. საახალწლო თემატიკა მეცა. ხო, აი გამოვიცნობ გამოცნობაში გავითვალისწინოთ. აბა გთხოვთ. ესე იგი არა საახალწლო გამოვრიცხეთ, ხო ესე გამოვრიცხეთ. ეგრევე. მაგრამ რამე ფანდი არ იყო. ლექსენიერი. ნე, ნოპა ჩენე, ეი. ნოპა ჩენე, ა, ე. რაღაც აი როგორი არის? იმერელის სნუპი იშიჩება რაღაც. ე, ე, ნოპა ჩანე, ე. მოდი გავჩერდეთ, მოდი გავჩერდეთ. მოდი გავჩერდეთ. მე გამოვიცანი. რა, თქვი რეპი და ეგ არის რა. მოდი ვნახოთ. მოდი ვნახოთ. მოდი ვნახოთ ვენახი მე მგონი. ეგ არის. ა, ეგ არის ხო? ეგ არის. აი, გამოიცნო. აი არაფერი არ არის. საერთოდ ვერ გამოვიცანი. არფაბერი და ხანი. ძალიან ძლიერი კონკურენტი ყავს შენ, ძალიან ძლიერი ნანუკას სახით. ბიჭო, აი მე მეგონა რომ რა მაგარი და მე მეორე ვარ. ხო, ა? კიდე კაი რომ ეგრე არ მოხდა. აუ არა და მაგარი რთულია რა. მაგრამ ჩვენ დანი ხო, და ისე გვიყვარს რომ შეგვიძლია დილამდე ვუსმინოთ და გამოვიცნოთ. კი მართლა. აქ გთხოვთ შემდეგი. ნამა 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 ნანა აჩენ ნამა ნამა ჯემა ჯემა ნო აუ თითქოს ვიცი. ეხლა მის სამღერზე მივა. თითქოს ვერ დაასწავლე. აი ვერ ხედავ რო აინთო. ერთი ინთება მხოლოდ. ანაბანა. მამამ შეშა ანაბანა? მე მგონი აუცილებლად ეგ უნდა იყოს. რა გამღერე წავაგე! მე წაგება მიყავს. წავაგე! შემდეგი გვაქვს კიდე. დავმარცხდით რა გამღერებთ? მერე რა ჯანდაბა. აბა შემდეგი. შოჩა ძაბიცე თბილისის ბიეკნები. აა თბილისია რა. არ არის, არ არის, თბილისი კი არ არის, ის არის. ბამოცუნობეში. მე თბილისები წინა მეშვები. ეგ თქვა, ხო, აჰა, ეს არ არის. ეს რა კაცი მყოლია გვერდი, კაცო, ეს ვინ არის? ნიკო! მაგრამ მაინც წავაგე. როცა გოგო, პრესტიჟის ქულა ხომ მოვიპოვეთ? დანიშ, ბრავო! დანიშ, დანიშ, მადლობა. აპლოდისმენტებით გავაცილეთ დანიში. მადლობა.